საქართველოს მელიორაცია გურჯაანის მუნიციპალიტეტში ლაკბეს კოლექტორის რემონტს ახორციელებს სოფელ კაჭრეთში ხებუჩქნარისა და ნატანიმასისაგან 80%-ით ამოვსებული 13 კილომეტრის სიგრძის შემკრები არ ხიწმინდება. ჩატარებული სამუშაოები წყლის შეუფერხებლად გადინებას შეუწყობს ხელს. შედეგად 3000 ჰექტრამდე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების დატბორვის საფრთხე აღარ იარსებებს. არხით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლების არაშენდის ნანიანის კაჭრეთისა და ჩიმითის მოსახლეობა ისარგებლებს. საქართველოს მელიორაცია გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ კაჭრეთში ახორციელებს ლაკბეს კოლექტორის წმენდის სამუშაოებს. ნატანისა და ხებუჩქნარისგან იწმინდება კოლექტორის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელზეც აქამდე არასოდეს განხორციელებულა გაწმენდითი სამუშაოები. აღნიშნული პროექტის ღირებულება 92000 ლარს შეადგენს, რისი დასრულების შედეგადაც გურჯაანის მუნიციპალიტეტის 4 სოფლის 3000 ჰექტრამდე სასოფლო სამეურნეო მიწის სავარგულს ჭარბტენიანობის პრობლემას მოუხსნით და თავიდან ავაცილებთ დატბორვის საშიშროებს.